ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და ხელისუფლება პასუხისმგებელია ჩვენს წინაშე. ჩვენ ვაძლევთ უფლებას და ხელისუფლება მოქმედებს ჩვენი სახელით. ხელისუფლება ქმნის დიდ პოლიტიკას და ჩვენ განვშით, ვმსჯელობთ და განვიხილავთ დიდ პოლიტიკას აქ, პატარა პოლიტიკაში, პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. ყოველ ორ შაბათს, 4 შაბათს და პარასკევს, 17 საათსა და 15 წუთზე. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა. მოგესალმებით, ეთერშია პატარა პოლიტიკა და მე რუსამა ჩაიძე ვარ. დღეს ვსაუბრობთ ძალიან ხმაურიან თემაზე, ორ თემაზე მოგვიწევს საუბარი, რაც ფაქტობრივად ერთ იდეას მიეკუთვნება. ეს არის საქართველოს ევროინტეგრაცია. გუშინ მიხელ სააკაშვილმა განაცხადა, რომ ის მზად იყო და მის ხელისუფლება მზად იყო ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებაზე უარი ეთქვა, თუ კი რუსეთი დათანხმდებოდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. ჩვენ ვისაუბრებთ დღეს ამ საკითხზე, არის ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ საქართველო მზად იყო ევროინტეგრაციის კურსზე უარი ეთქვა, რაც საზოგადოების არჩევანია, და ამის პარალელურად გავრცელდა ევროპარლამენტარების მიმართვა მოგერინისადმი, რომლებიც და ასევე მამუკა ბახტაძისადმი, პრემიერ-მინისტრი საქართველოს, რომლებსაც მოუწოდებენ მოგერინისო დაიწყოს ხელისუფლებაზე ფაქტობრივად ზეწოლა, რათა ხელისუფლებამ დაიწყოს ოპოზიციასთან დიალოგი იმის გამო, რომ არჩევნებზე დაფიქსირდა პრობლემები სწორედ ევროინტეგრაციის გზაზე შექმნილი პრობლემების გამო. აი ამ საკითხებზე ჩვენ ვისაუბრებთ დღეს დეტალურად ანალიტიკოსებთან, ვიმსჯელებთ ამ თემაზე. ჩვენი პირველი სტუმარი არის გიანო დია, ანალიტიკოსი, ბატონ გიას ყოლა იცნობს. მოგესალმებით ბატონო გია, დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის. გამარჯობა. როგორია თქვენი დამოკიდებულება სააკაშვილის განცხადებით, რომ დავიწყოთ? მიუხედავად იმისა, რომ ეს არ გაჟღერებულა პირველად, ადრეც უთქვას მას მსგავსი შინაარსის განცხადები, მაგრამ არ გამახვილებულა ასე ყურადღება და დღეს არის ფაქტობრივად აჟიოტაჟი ამ მყდარი ამ თემაზე, ნიშნავს თუ არა ეს ევროინტეგრაციაზე უარის თქმას, რაც სააკაშვილმა თქვა, და იყო თუ არა სწორი მისი მხრიდან თუნდაც ახლა ამ თემაზე საუბრის განახლება? Ну, мне автохоротес было интервью Армина Хавс, когдас махсов, что у НАТО же его ак саубари, მაგრამ ანუ იმაზე რომ ვთქვათ ნატოსში გაწევრიანების ამბიციაზე შეიძლება ეთქვა საქართველოს ვარი პრინციპში, რომ ვთქვათ ტერიტორიული პრობლემა გადაწყვეტილი იყო. დიახ. Ну, გასაგებია, რომ მე მგონი საქართველოს ესმოდა, რომ ეს იყო წინდა თეორიული ვარიანტი, პრაქტიკულად ეს იყო ისხება, ასეთ პუტინთან შეხვედრას, სადაც მან მოსინჯა ნიადაგი, აი თქვათ ჩვენ რომ ვარი თქვათ ნატოში შესვლაზე, რას მოიგებთ ამით? სადაც ხდება ჩვენი ტერიტორიული პრობლემა და პუტინისგან ამაზე პასუხი მიიღო, რომ ეს არაფერ კავშირში არ არის მანეთთან და ასე ვთქვათ ეს პრობლემა არ გადაწყდება. ანუ მე ეს არ მიმაჩნია იმაზე, რომ რეალურად ოდესმე გარა ასეთი საკითხი, გას ეს მინდა ჰიპოთეტური ვარიანტია. თუ ჰიპოთეტურ ვარიანტად განვიხილავ, ანუ რომ ჩავთვალოთ მინდა თეორიულად, რომ შესაძლებელი იყო ასეთი ერთგვარი გარიგება, ჩემი აზრით ეს რაციონალური იქნებოდა, გასაგებია, რომ ნატოს წევრობა ჩვენ რაღაცისთვის გვინდა პირველ რიგში, უსაფრთხოებისთვის გვინდა, და თუ უსაფრთხოების ყველაზე მწვავე პრობლემა, ტერიტორიული პრობლემა, რუსეთთან ურთიერთობის პრობლემა გადაწყდებოდა, ასე ვთქვათ, ამ ამბიციაზე ვარისთვის ხარჯზე, ბუნებრივია, ნორმალურია, რომ ჩვენ ამ გარიგებაზე წასულიყავით. ეს იქნებოდა რაღაც, ნუ, ფინლანდიზაციის მსგავსი, ისტორიულად ფინეთის მდგომარეობაზე საუბრობენ, ასე ვთქვათ, ცივი ომის პირობებში, როდესაც ფინეთმა ნეიტრალური სტატუსი მიიღო რუსეთის ზეწოლით, მაგრამ ნუ ის არ უშლიდა ხელს იმაში, რომ ეს ყოფილიყო ევროპული დემოკრატია და ყველანაირად ევროპაზე მიბმული ყოფილიყო გარდა სამხედრო სტრატეგიული განზომილებისა. ასე რომ გასაგებია, რომ ეს არ არის საუკეთესო ვარიანტი, მაგრამ ნუ ეს რომ რეალისტური სცენარი იყოს, ნუ საკმაოდ ბუნებრივია, რომ საქართველო ამაზე დასულიყო, მაგრამ ეს არ არის რეალისტური სცენარი, იმიტომ რომ რუსეთი არ უყურებს საქართველოს როგორც წინეს, რუსეთი საერთოდ არ უყურებს საქართველოს როგორც რაღაც დამოუკიდებელ პოლიტიკურ ერთეულს, ის უყურებს როგორც რაღაც შეიძლება ამერიკის
ამერიკის პირველი ქრის სატელიტს. ასე რომ ეს ხო უბრალოდ ნუ საუბარში რაღაც ძალების მოსიტვა, ანუ ესაც მინდა თეორიული მსჯელობა პრაქტიკულად, ჰიპოთეტური მსჯელობა. დიახ. ბატონო, ახლა როდესაც ეს თემა თავიდან გააქტიურდა, თქვენ როგორ ხსნით სააკაშვილის ამ გადაწყვეტილებას, რომ დაეწყო თავიდან ისევ ამ თემაზე საუბარი? მით უმეტეს, რომ მაშინ როდესაც თქვა, მაშინ ამის შესახებ არ უსაუბრია ზღიად საზოგადოებას, კი შემდეგ ითქვა რამდენჯერმე, მაგრამ არა ასე მკაფიოდ, როგორც ახლა. როგორ ხსნით თქვენ მის აი ამ რა მიზანი ქონდა ახლა ამ თემის გააქტიურებას? ხო, ეს არის ახლა სააკაშვილის რა მიზანი ქონდა, მას ალბათ უნდა ეთქვა, რომ არ ვიცი რა კონტექსტში თქვა, იმიტომ როგორც გითხარით, ეს ბოლო ინტერვიუ არ მინახავს, მაგრამ ზოგადად ამის თქმა ჩემი აზრით ნიშნავს იმას, რომ იმედი იმისა, რომ შეიძლება რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესების შემთხვევაში ჩვენ რაღაცას თქვა მივიგოთ კონკრეტულად ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის თვალსაზრისით, რაზეც ხანდახან საუბრობენ აი ურჯანაძე და ინასპირის პარტიის წარმომადგენლები და ესენი, ეს არის აბსოლუტურად თუჭი, არარეალისტური იმედი და ზღაპარი, ასე ვთქვათ. ანუ მე ეს უკვე მოსინჯული მაქვს და ვიცი, რომ აქედან პრინციპულად შეუძლებელია რამე გამოვიდეს. ჩემი აზრით, დღეს ამის თქმას მხოლოდ ეს აზრია. დიახ, კონტექსტი ნამდვილად ასე იყო ნათქვამი, იგივე ის, რომ მას ოპონენტები აბრალებენ ცხინვალის დაბომბას, რუსეთთან ომის დაწყებას და ასე შემდეგ. აი ამ კონტექსტში იყო ეს ნათქვამი. და დიახ, და სააკაშვილს ჰქონდა კიდე ძალიან ესეთი, იგივე დაუბრუნდა ისევ მისი დაბრუნების თემას, თქვა, რომ ეს არანაირი თანამდებობა საქართველოში არ უნდა, თუმცა თქვა, რომ სამი დღე ჭირდება იმისათვის, რომ აქ ხელისუფლება შეცვალოს, მას რომ ჰქონდეს გარანტია, თქვა, რომ სამი დღე რომ ვიჩდე მხოლოდ საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში ხელისუფლება დავამთავრებ. ეს რას ნიშნავს? არის იგივე ვთქვა ცეცხლზე ნახვა? Ну, ეს საკმაოდ წინააღმდეგობრივი პოზიცია ამისი ამ შემთხვევაში. Ну, ის ერთის ხრივ ის ხვდება, რომ ის ერთგვარი წინააღმდეგობრივი ფიგურა, ну, ანუ არის ავს მას ძლიერი მოკრები, მაგრამ ავს კატეგორიული მოწინააღმდეგეები, რომლისთვისაც არის ამ შემთხვევაში არ არის მისაღები მისი ხელისუფლებაში დაბრუნება და ამაზრი ეს პერსპექტივა შეიძლება ხელსაც უშლიდეს, თქვა ივანიშვილის დამარცხებას. ანუ თუ ხალხი ისე დაინახავს, რომ ივანიშვილის გასვლა ნიშნავს მისას მოსვლას, შეიძლება ნუ ვიღაცამ ჯანდაბას ისე ივანიშვილი არჩიოს, შეიძლება ის ამას რაღაცნაირად ხედავს და ამიტომ ამბობს, რომ მე კი არ მინდა ხელისუფლებაში მოსვლა უბრალოდ, მინდა რომ ივანიშვილი წავიდეს, მაგრამ ну реалурат амас майнц аравин ар დაიწერებს. ანუ გასაგებია, რომ ეს ნაციონალური მოძრაობა ანის გაერთიანება მის გარშემო, ეს არის ხალხის თვალში მისას პარტია და როგორც არაფორმალურად ივანიშვილი არ იყო ხელისუფლებაში დიდხანს, მაგრამ არაფორმალურად რეალურად მაინც ის იყო. Ну პრაქტიკულად გამოვა, რომ თუ სააკაშვილის კოალიცია ფრალებში მოვა ხელისუფლებაში, რეალურად მაინც სააკაშვილი იქნება და ექნება თუ არა თანამდებობა რა მნიშვნელობა. ჩვენ უკვე შეწეული ვართ ამ არაფორმალურ მმართველობას და ივანიშვილის არაფორმალური მმართველობა შეიცვლება სააკაშვილის არაფორმალური მმართველობით. ასე რომ ამის თქმას ჩემი აზრით დღეს რომ მე თანამდებობა არ მინდა, მაგრამ ამავე დროს აქტიურად უჭერ მხარს არა ზოგადად ოპოზიციას, არამედ კონკრეტულად ამ ასე ვთქვათ გაერთიანებას ძალაერთობაში, ხო, ეს პრაქტიკულად წინააღმდეგობრივია, ანუ პრაქტიკულად ნიშნავს იმას, რომ დიახ, სააკაშვილის აპირებს ხელისუფლებაში დაბრუნება. ჩვენ საუბარი დავიწყეთ, ბატონო გია, საქართველოს ევროინტეგრაციაზე, ამ თემით დავიწყეთ. ძალიან მნიშვნელოვანი წერილი გახდა გუშინდლიდან საჯარო გულისხმობ ევროპარლამენტარების წერილს ხელისუფლებისადმი და მოგერინისადმი, სადაც მოუწოდებენ, რომ გამოიყენოს ბერკეტები, რათა დაიწყოს მოლაპარაკება ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის. ეს წერილი მომზადდა არჩევნების ოდირის მიერ, არჩევნების შეფასებაზე, ოთოს შეფასებას გულისხმობ. როგორ ფიქრობთ, არის პრობლემა მები დღეს ევროინტეგრაციის გზაზე, თუნდაც საარჩევნო პრობლემებიდან გამომდინარე, და არის თუ არა პერსპექტივა, რომ ეს ევროპარლამენტარების მცდელობები რაღაც წარმატებული აღმოჩნდეს და ხელისუფლება დაყვეს ნებას, დაიწყოს მოლაპარაკებები? დღეს რამე კონკრეტული პასუხი ვერ მოვისმინეთ ხელისუფლების მხრიდან ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით. Ну, ფაქტი არის ერთი, რომ არსებობს კონსენსუსი იმაზე, რომ ეს არჩევნები იყო ძალიან ცუდი, ხოლო არჩევნები არადემოკრატიული. დიახ.
და რომ რაღაცა პრინციპულად არსებითად უნდა შეიცვალოს და ნუ ყველაზე ესეთი აშკარა და თვალსაჩინო ეს არის საარჩევნო სისტემა, ანუ 2020-ში თუ გვინდა უფრო დემოკრატიული არჩევნები, ნუ როგორც მინიმუმ 2020-ში უნდა გადავიდეთ უკვე იმ საარჩევნო სისტემაზე პროპორციულზე, რომელზეც თეორიულად უნდა გადავიდეთ 2024-ში შემდეგ არჩევნებზე. და აი ეს ნუ აქამდე ხელისუფლება აი ამ პოლიტიკურ შეფასებებს ჩვენი დემოკრატიული ვითარებისი გარმატო არჩევნო კერძაია საქმე და ასე შემდეგ ცდილობდა რომ ეს რაღაც ნაციონალების დისკუსიას ვქვათ, ნაციონალები ამბობენ ამას, არასამთავრობო ორგანიზაციები ამას ამბობს, ისინი ნაციონალების რაღაც მესიჯებს აშგერებენ, მაგრამ ახლა შანს რომ ევროპარლამენტარებიც ნაციონალები ყოფილან და ну, რა თქმა უნდა, ეს ამის დაჭერება ძალიან რთულია, მით უმეტეს იქ ხელმომწერებში არის ევროპულ სახალხო პარტიის ორი წევრი. დიახ. მაგრამ დანარჩენები არიან არ არიან სახალხო პარტიის წევრები, ესე იგი, ვეღაც იმას იტყვი, რომ აი ეს ნაციონალების პარტნიორები აფცელებენ ამ აზრებს და აქ არის პრაქტიკულად მთელი სპექტრი ევროპარლამენტისა წარმოდგენილი ამ პერიოდის უკან, ანუ პრაქტიკულად ეს სამხარეს დგას ოპოზიცია, სამოქალაქო საზოგადოება და ევროპა და მეორე მოსაზრებას იცავს მხოლოდ პარტია ქართული ოცნება. ეს არის ის ვითარება, რაც გვაქვს. და ну ამას ახლა რეალისტურად შეაფასებს თუ არა ქართული ოცნება და წავა ხომ არ წავა გარკვეულ კომპრომისზე იმ აზრით, რომ მართლაც 2020 წელს სპანერად სხვა სისტემით ჩაატაროს არჩევნები, ну, ამის ეს უნდა დავინახოთ, ამას დასამეხოლება შეუძლებელია, მაგრამ ჯერჯერობით არ შანს, რომ ისინი ამისთვის დასარიან. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონო გია ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენს მსმენელებს შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო პოლიტოლოგი გია ნოდია, რომელთან ერთადაც მსჯელობდით იმ ბოლო დღეებში ძალიან გააქტიურებულ საკითხზე, რაც ეხება ევროინტეგრაციას, სააკაშვილის ნათქვამიდან გამომდინარე საქართველოს არჩევანი ჯერ კიდევ წლების წინ იყო თუ არა ეს კითხვის ქვეშ დგებოდა თუ არა, მოვისმენთ პოზიცია და მოსაზრება, რომ ეს არნიშნავდა ევროინტეგრაციის გზაზე უარის თქმას. ცხადია, საქართველოს უარი არ უთქვავს ამ გზაზე და მიმდინარეობს სვლა ამ მიმართულებით, იქნება ეს ნატო თუ ევროკავშირი. თუმცა ამის პარალელურად ხედავთ პრობლემას, როდესაც ევროპარლამენტარები აპელირებენ ჩატარებულ არჩევნებზე, რომელიც ცხადია ყველაზე მკაფიო სიგნალია იმისა ქვეყანაში დემოკრატია და დემოკრატიზაციის პროცესი როგორ მიმდინარეობს. მათი შეფასებით 91 წლის შემდეგ ასეთი მძიმე საარჩევნო შეფასება არ გაკეთებულა და ეს ამას აკეთებენ ეუთოს ოდირის დასკვნის საფუძველზე. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ქვეყანაში მართლაც დადგა პრობლემები, იმის მიუხედავად ეს გაიცვლებოდა თუ არა ტერიტორიულ მთლიანობაში, პრობლემები ამის გარეშე აქვს ქვეყანას დემოკრატიული განვითარების თვალსაზრისით, რას ნიშნავს ევროპარლამენტარების წერილი? აი ამ თემით ჩვენ უკვე საუბრას ანალიტიკოს თორნიკე შარაშენიძესთან ერთად დავიწყებთ. თორნიკე, მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის. როგორია თქვენი პოზიცია ევროპარლამენტარების წერილთან დაკავშირებით? ნიშნავს ეს იმას, რომ ქვეყანაში ევროინტეგრაციის გზაზე არის სერიოზული პრობლემები და რა შანსია, რომ ხელისუფლებამ გაითვალისწინოს აქ გამოთქმული შენიშვნები და წავიდეს ოპოზიციასთან მოლაპარაკებაზე? დავიწყე ბოლოდან. შანსირებას არის პრაქტიკულად ნულისტოლი, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინახავს ალბათ არც ერთი შემთხვევა, როცა ხელისუფლებამ დაიჯერა ევროპელების ესეთ საკითხებში, რომელიც ეხებოდა ხელისუფლებისათვის მნიშვნელოვან საკითხებს, უკეთოდ მის გავლენას, პოლიტიკურ გავლენას. ამიტომაც საქმე არ მოვიდოდეთ არანაირ ოპოზიციასთან მოლაპარაკებას. ისინი მოიმეზებენ, რომ თავის დროზე, როცა გაიტანეს ეს ინიციატივა, ოპოზიციამ მხარი არ დაუჭირა, ეს მომიზეზე და ბუნებრივი იქნება თავიდან ბოლომდე წყურს დაგებული, იმიტომ რომ მოეხსენება ოცნებას ჰქონდა კონსტიტუციური უმრავლესობა და შეეცვალა ძალიან მარტივად ყველაფერი გააკეთებინა. ეს განცხადება ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად მთელი ციურული სამყარო, სამწუხაროდ ქართული ოცნების გარდა,
მიიჩნევს, რომ საქართველოს სჭირდება რაჩერება სწრაფად პროპორციული არჩევნები, ეს იქნება ჩვენი დემოკრატიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ თავის დროზე კათოლიკობა არ ვერ გააკეთა. ვერ, იმიტომ რომ ამას ადაუჭირა ბუნებრივი მხარე კათოლიკე ოცნების მაჯორიტარებმა მხარი არ დაუჭირეს. ეხლა ჩვენთვის საინტერესო იყო მარტო ერთი მომენტი, როცა ეს საკითხი გადიოდა და ხადაუჭირეს მაჯორიტარებმა მხარი არ დაუჭირეს მაჯორიტარებმა, რამდენად მოინდომა, რომ ეს საკითხი გასულიყო პირადად დიდინა იონიშვილმა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. შეიძლება არ მოინდომა. მივიღეთ ის, რომ კიდევ ნობელოზე ჩვენ ხუთი წელი პროპორციულ არჩევნებს და უცნაურ მოვიდნენ დაპირებით, მათ შორის დაპირება ერთ-ერთი ის იყო, რომ აუცილებლად გაუქმდა მაჯორიტარულ არჩევნებს და შემოიღეთ ჩვენ პროპორციულს მაგასთანავით. ერთი საკითხი არის ეს, როდესაც არ მოხდეს ხელისუფლების ერთი ძალის მიერ კონცენტრირება ხელისუფლებაში. მაგრამ მეორე პრობლემები, რაც მოხდა, იქ იყო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე, ძალადობაზე, საჯარო მოხელეების წინააღმდეგ. ბევრი ძალიან მკაფიო შენიშვნები იყო. აი ამ პრობლემას რა ეშველება? თუ კი ვთქვათ ხელისუფლება. არაფერი არ ეშველება, იმიტომ რომ ჩვენ ხელისუფლება ოცნება არ აღიარებს ამ პრობლემს. დიახ. ოცნება იმიზეზებს, რომ ევროპელები, ამერიკელები, ყველა მთელი სამყარო შეცდომაში შეიყვანეს ქართულმა არასამთავრობოებმა. მე ესეთი საცოდავი რიტორიკა არ მახსოვს მოგოლებული შეურნალის პერიოდიდან, როცა ბრალდებოდა ყველაფერი ქვეყანაში, ასე უგედრუბა იყო, მეგონი კორუფციას ბრალდებოდა არასამთავრობოებს და მათ ეძახდნენ გრანტიჯანი. დიახ. აი, მსგავსი რაღაცაა, იმ რამდენიც მე არ მეგონათოდეს მე ისევ ახალდე მევიდოდეთ. რომ თურმე, თარეს შეურაცხყოფაა სხვა ყოველთვის თანაც იგივე ამერიკელების, ევროპელების ახლა ისინი რომელი ხوار არიან არასამთავრობოების გარაშე ვერ ხდებიან ქვეყანაში ახდება ყველა ხوار მუშაობს აქ იგივე ამერიკის საელჩო და სხვა ქვეყნების საელჩოები ყველა ხوار მუშაობენ ისინი ხო თვითონ აგროვებენ ინფორმაციას უღურებენ რა ხდება ახლა მართლა ისე ბრმა ხوار დაქიენ არასამთავრობოების შუაზე ეს მათი შეურაცხყოფაა აქედან პასუხობს მე ვირასა კოლექტიური თალაკვაზე რომ იცით რა შეცდომაში ეს შეყვანილი სახელმწიფო დეპარტამენტი შეცდომაში ეს შეყვანილი ეუთო ნუ ეს აბსოლუტური მალაზმია ხდება ყველანაირად უკვესაზროებს მე ჩემი დაგითხრათ გასაგებია, სადამდე შეიძლება მივიდეს ეს პროცესები? თქვენ ფიქრობთ, რომ ხელისუფლება არ წავა დათმობაზე, ხო? ასეთი განწყობა მომეთ. მე ნიშანს ვერ ნა ნიშანს ვერ ხედავ. დიახ. იმიტომ რომ ამათვის დათმობაზე დასვლა არის ავტომატურად სიცოცხლის დემონსტრება. და როგორც ჩანს ეშინია ძალიან რამე სიცოცხლე არ გამოვლინოთ. და შეცდომისად მე აღარ ხედავ ვერ ნა ნიშანს შანსს სამწუხაროდ. მათ ერთხელ თქვენს რომ არადა მორჩა და მოიხსენება კიდევ ცდილობენ გაათამაშონ ის კარტირო აი ჩვენ გვერდვის ოცნებას გვერდვის ნაცმოძრაობის ნაცმოძრაობა რომელიც არის დესტრუქციული სიცხლიანი ძალა და ამ კარტს ფილოდონ გაათამაშონ და ეხლა ნუ აღარ თამაშდება ეს კარტი ჩვენ ხო ხედავთ ეხლა რეალურად რომ თუ ადრე იყო ფაზე 2011 12 წლებში მთელი არასამთავრობო მთელი საზოგადოება ლამის იგივე არასამთავრობო სექტორის ჩაფვით ნაცმოძრაობის წინააღმდეგ ეხლა ვიღოთ რომ კარტიკულა მთელი საზოგადოება არასამთავრობო ჩაფვით არის ოცნების წინააღმდეგ და რომ შევიდნენ ამ როლში ნაცმოძრაობის წინააღმდეგ რომ შევიდნენ ო ცუდი ნაცნობრაობის სექტემბერ 12 წლებში ასეთქო როგორც ჩანს ვერ ხდებიან. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა თორნიკე ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის. მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩვენი ბოლო სტუმარი იყო თორნიკე შარაშენიძე. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავალთ, რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ამ თემებზე, ვიმსჯელებთ უკვე სხვა სტუმრებთან ერთად. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში და ვსაუბრობთ ევროპარლამენტარების ძალიან მნიშვნელოვან წერილზე. ორ წერილზეა საუბარი, ერთი წერილი, რომელიც გაუგზავნეს პრემიერ-მინისტრს და მეორე წერილი მოგერინის ევროპარლამენტში, მოგერი, რომელიც ევროპარლამენტში საგარეო ურთიერთობებს კურირებს და მათ გასცეს რეკომენდაცია, რათა მოგერინი უშუამდგომლოს ხელისუფლებასთან დაიწყოს ოპოზიციასთან მოლაპარაკებები საარჩევნო სისტემასთან, კონკრეტულად საარჩევნო სისტემასთან, რათა მოხდეს 2020 წლიდანვე პროპორციულ სისტემაზე გადასვლა, რადგან მიაჩნიათ, რომ ის მოდელი, რაც დღეს არსებობს, ხელს უშლის დემოკრატიული პრინციპების გაძლიერებას, უფრო სწორედ ასუსტებს, რაც ხდება და ეს დასკვნა გაკეთებულია ჩატარებული არჩევნების საფუძველზე. ჩვენ შემოგვიერთ და მამუკა კაციტაძე, ახალი მემარჯვენეების ლიდერი, მოგესალმებით ბატონო მამუკა, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. როგორ მოგესალმებით თქვენს მსმენელს, მოგესალმებით თქვენს
როგორ აფასებთ ევროპარლამენტარების ამ წერილს, რამ განაპირობა, რომ ისინი იძულებული გახდნენ ასეთი შინაარსის წერილები მიეწერათ? საუბარია ორ წერილზე, ხო, ხელისუფლებასაც მიწერეს წერილი და მოგერინისაც, რათა გაუწიოს შუამდგომლობა. იყო შანსი იმისა, რომ საკითხი ოპოზიციას, ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი საკითხი, ხო, ცხადია, ვერ მოეგვარებინა ასეთი ჩარევების გარეშე. და ესეთი ჩარევა თუ იქნება შედეგიანი, თქვენ როგორ ფიქრობთ? ფონმისტება ხანგრძლივი თემაა. დიახ. ბუნებრივია და ამ თემაზე არაერთხელ ვისაუბრია ჩვენ, რომ ხელისუფლებებს არ ყოფნით იმის გონიერება, რომ საერთაშორის საზოგადოების ჩარევის გარეშე მიიღონ ისეთი კონკრეტული გადაწყვეტილება, რაც არ გახდეს შემდეგ მათ ნამოქმედებს ალაპარაკოს. ასე წელავენ, ბოლოს დებიან იძულებული კონკრეტული ნაბიჯის გადასადგმელად და ეს ყველაფერი ხდება საკმაოდ ცეთ კრიტიკულ ფონზე საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. მე არაერთხელ მიგვამს რუსიდან, მათ შორის თქვენს ეთერში, რომ ოპოზიციის ქმედება საქართველოში განპირობებულია სწორედ ორი მიმართულებით. ერთის მხრივ ქვეყნის შიგნით, რომ ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ სამომრჩეველს, ჩვენს ხალხს დავანახოთ სად არის სიმართლე საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით, და მეორეს მხრივ გავიპარტნიოროთ, თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩვენ სამართლიან მოთხოვნებში საარჩევნო საზოგადოება. ევროპარლამენტარების ჯგუფის გუშინდელი წერილი სწორედ ამის დემონსტრირებაა. ეს არის ობიექტური რეაქცია იმ უმოქმედებასთან მიმართებაში, რაც საქართველოს ხელისუფლებას ახასიათებს. დღეს რას ურათ მივიღეთ? რომ უკვე ევროპაში, ევროპარლამენტის დონეზე ფარგობენ ქართული საარჩევნო სისტემის უმსგავსებაზე. დაახლოებით ერთი კვირის წინ იყო კონფერენცია თბილისში, ვინტომორში, საარჩევნო ორგანიზაციის მიერ ორგანიზებული, და იქ იყო საარჩევნო საზოგადოების ძალიან ფართო სპექტრი წარმოდგენილი, და თქვენ უნდა გენახათ იქ უსუსური მდგომარეობა ხელისუფლების წარმომადგენლებისა, რომლებმაც ისეთ მარტივ კითხვებს ვერ უპასუხეს, რასაც ჰქვია, აი თუ არსებობს ანალოგია ევროპაში იმისა, რომ ერთპალატიან პარლამენტში მაჟორიტარული და პროპორციული სისტემით ერთად ირჩევა პარლამენტი. უბრალოდ ვერ დაასახელეს იგი მაგალითი ანალოგია ამისი, ბოლოს დაასახელეს გერმანული მოდელი, რომელიც ჩვენი, ასე ვთქვათ, მოთხოვნის მრავალწლიან ისტორიას იწვის. და თქოს, რა გერმანიაში ხდება ესე, რომ ერთპალატიან პარლამენტში ირჩევა მაჟორიტარულად და პროპორციულად? გერმანული მოდელი სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ მაჟორიტარულად ირჩევა, მაგრამ პროპორციულად ნაწილდება ჯამურად შემდეგ მაჟორიტარულის და პროპორციულის. ეს უცოდინრობის დემონსტრირება იყო, უსუსურობის დემონსტრირება იყო ხელისუფლების მხრიდან. მაინტერესებს ახლა ჯერ რა რეაქცია ექნება წერილთან მიმართებაში ევროპარლამენტს უფრო ფართო წარმომადგენლობით, მათ შორის ალბათონი მოგერინე არის ამ წერილის ერთ-ერთი ავტორი, თუმცა აი მეორე ავტორთან მიმართებაში ცოტა ღიმილი გამიჩნდა, რომ მამუკა ბახტაძეს რომ მიმართავენ ევროპარლამენტის წევრები, რა უნდა გააკეთოს მამუკა ბახტაძე მაგ? გასაგებია, რომ სტატუსი მაღალი აქვს, გასაგებია, რომ თანამდებობა მაღალი აქვს, მაგრამ ახლა მამუკა ბახტაძე როგორ გადაწყვეტს ამ საკითხს? ამ ეს იცის, რა ვიცი, 11 წლის ბავშვი მყავს სახლში და იმანაც იცის, რომ მას არ ხელეთ მტება ამ ტიპის გადაწყვეტილებების მიღება. ერთი რამ არის ამ შემთხვევაში, თუ გვინდა რომ არ გავხდეთ როგორც სახელმწიფო დასაცინი მთელი მსოფლიოსი, თითით მისათითებელი, და თუ გვინდა რომ 2020 წელი არ მივიღოთ ძალიან ისეთი მაღალ ტემპერატურაზე ჩატარებული არჩევნები, მაშინ უნდა შევქმნათ ისეთი საარჩევნო სისტემა, რომელიც ოპოზიციას კი არა აწყობს, ან ხელისუფლებას კი არა აწყობს, ან ვირაცას კონკრეტულად, ან რომელიღაც პოლიტიკურ ჯგუფს, რაც არის ობიექტური და რაც აღიარა ძალიან ბევრი წლის წინ დემოკრატიულმა საზოგადოებამ, დემოკრატიულმა ევროპამ, დემოკრატიულმა მსოფლიომ. ნახოთ რა გაგრძელებას ყოლობს ეს ყველაფერი. ხა უცებ წარმოვიდგინეთ რუსულიდან ჩვენ, რომ დაახლოებით ერთ-ორ თვეში ჩვენ 20 პოლიტიკური ორგანიზაცია დაახლოებით მილიონ ხელმოწერას დაურთავთ ამ მოთხოვნას. და 3 მილიონ ნახევრიან ქვეყანაში, სადაც ამომრჩეველი არის 3 მილიონ ნახევარი, 1 მილიონი მოითხოვს, რომ ჩვენ არ გვინდა მაჟორიტარები და ჩავატაროთ არჩევნები ობიექტურად. აი წარმოიდგინეთ, თქვენი შეიქმნება ასეთ დროს ევროპაში ქართულ სახელმწიფოსთან მიმართებაში, მაგრამ დღევანდელი დღით ცოცხლობს ეს ხალხი,
ეს არ არის კიდევ ერთ ხელმეორე მარტო ამ ხელისუფლების უბედურება, ეს არის ყველა ხელისუფლების უბედურება, რამდენიც კი ყოფილა საქართველოში, რომ ვერადავერ მოიშალეს ეს ხარბული დამოკიდებულება, სიხარბის დამოკიდებულება, რომ მივიღე 40%, მაგრამ მანდატები მინდა 80%. რატო? იმიტომ, რომ კარგი 40% მანდატების მოპარვა, მანდატებს რომ მოიპარავ ძალაუფლებას, ხელისუფლებას მოიპარავ, მერე ძალაუფლებას მოიპარავ და მერე იპარე რამდენიც გინდა ბიუჯეტი, საკადრო პოლიტიკა და ასე შემდეგ. რა და მერე დაჭეკი და კურდულად არჩიე საქმეები ყველაფერი შენი იქნება. ეს არის ჩვენი იმიჯი სამწუხაროდ. მე არ ვუტრიე. ეს არის ძალიან ობიექტური დამოკიდებულება. ეს არის ძალიან ცუდი განცხადება სახელმწიფოსთვის, ბახტაძისთვის კი არა, ანიონიშვილისთვის, ან კიდე ასე შემდეგ. ეს არის სახელმწიფოსთვის ცუდი განცხადება უკვე ევროპარლამენტის დონეზე. ასეთი მოცემულობა გვაქვს. დავით ჟობსბიანო ვიდრე არაზდროს, რომ მე მაინც შეიძლება ხა იდეალისტობაში ჩამომართვას ვიმენ, მაგრამ მაინც მგონია, რომ ერთ მშვენიერ დღეს ვიღაცას, ვისაც კი მოეკითხება ამ ქვეყანაში, ყველა გამონაცდება და საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე, ობიექტურობისა და სამართლიანობის სიყვარულიდან გამომდინარე კი არა, საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რითიც, როგორც უკვე აღნიშნე, ცოცხლებს, ცხოვრობს და მოღვაწეობს მთელი დემოკრატიული მსოფლიო, დემოკრატიული ევროპა. დღეს დემოკრატიული საზოგადოება იმართება მრავალპარტიულობით, კოალიციებით, ბლოკებით, ალიანსებით და არა ისე, რომ მე ვარ და ჩემი ნაბადია. თქვა მაინც ჰქონდეს იმ ვიღაცა ეს ადამიანს ან თუნდაც აქვს, რომ ისე მართოს, რომ სხვას არავის არ კითხოს. აქაც დეფიციტია, იქაც დეფიციტია და დეფიციტი ეხოლია. მე რა ხდება ხოლმე რუსუდან? ხდება ის, რომ ხელისუფლებები უბრალოდ კი აღიდიან, ან ქვეყნიდან მიდიან, ან ციხეში მიდიან. რატომ ხდება? იმიტომ რომ უკონტროლო გარემოში ცხოვრობენ. ამიტომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, მაგდამის სიყვარული არ მალაპარაკებს, როცა ამბობ ბურჩევ, რომ თვალებით გაახილონ ყურებშიც რაღაც სხვა მოქმედებები განავითარონ, ისევ საკუთარი და რაც სწორია ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. ეს მოცემულობა გვაქვს ამ წუთში, აი დღეს, დარიცხვი 3 აპრილს 2018 წლისას. რა პოლიტიკური ამინდი შეიქმნება 2020-ის შემოდგომაზე? და რაც მთავარია, რა პოლიტიკური ამინდი შეიქმნება არჩევნების მეორე დღეს, როგორც ისევ მოპარული მანდატების ცვლას დაიწყებს ქართული ეთნება, ნუ ეს მეორე ამოდგენილი მაქვს, იმიტომ რომ ეს ფილმი ბევრჯერ ვნახე და ეხლა ახალბედა ბიჭბუჭებს ქართულ ეთნებაში შეიძლება ჯერ არ ვნახიათ და ნუ რას ვწავ ეხლა ჭკვიანების სხვის შესწავლებზე სწავლობენო და როგორც ჩანს აქ ჭკვის დეფიციტი გვაქვს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონო მამუკა, ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ, რომ ამ საკითხის აქტუალობას არ დავდგათ. მადლობა. და ერთი რამ მინდოდა უბრალოდ მეტყვა უმაძლეს ერთ. კი, რა თქმა უნდა, გისმენთ, დიახ. მეტყვი, რომ მიმესმის ეხლა რადიომსმენელი შეიძლება ისმენს ამას და ფიქრობს, რომ რა დროს მაჟორიტარებია, რა დროს არჩევს არჩევნო გარემოა, ხელფასი ან ყოფნის სამუშაო არ ამაქვს, ამას ვერკვიდულობ შვილს, წიგნებს ვერკვიდულობ და ასე შემდეგ. იცოდეს ყველამ, როცა ერთპარტიული მართლობა ქვეყანაში, ყველა უბედურება, ყველა და იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, იპარავ ხელისუფლებას, იპარავ ხელისუფლებას, იპარავ ძალაუფლებას, ძალაუფლებას რომ იპარავ, მე უკვე ყველაფრის მოპარვის მაძაგეხსნება, როგორც ასე თქვა, ბოლოს ძვირი გიჯდება, ძალიან ძვირი. პოლიტიკური ფასი, რა ფასი დაედება ამ ქმედებას ქართული ოცნებისას, ქართული და საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან, ამას მეც, თქვენც და თქვენი მსმენელიც ძალიან ბალე ნახავს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენს მსმენელებს ვეთქვით, რომ მამუკა კაციდაძე, ახალი მამაჯვენების ლიდერი, საარჩევნო სისტემებთან დაკავშირებით შექმნილ პრობლემაზე საუბრობდა, გამომდინარე ევროპარლამენტარების წერილიდან. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ვინც ახლა შემოგვიერთდა, შემოვარდა ჩვენს გადაცემას, რომ საუბარია გუშინ გავრცელებულ ორ წერილზე. ერთგან საუბარი არის, რომელიც მიმართულია მამუკა ბახტაძისადმი, ადრესატია მამუკა ბახტაძე, მეორე არის მოგერინი ევროპარლამენტარების
პარლამენტში, ვინც კურირებს აგარა ურთიერთობებს და საუბარი არის ჩატარებული არჩევნებში გამოვლენილ პრობლემებზე, ძალიან მძიმე პრობლემები და ხაზგასმულია, რომ ასეთი მძიმე შეფასებები არ ყოფილა 1991 წლის შემდეგ, რაც ეუთო აკვირდება საქართველოში ჩატარებულ არჩევნებს და ამის პარალელურად მოუწოდებენ მოგერის, რომ უშუალოდ ეწოლა განახორციელოს ხელისუფლებაზე, რათა ხელისუფლებამ დაიწყოს ოპოზიციასთან დიალოგი საარჩევნო სისტემაზე, როგორც მასობრივად ჩვენ ახლა შემოგვერთ და გია ხუხაშვილი, ანალიტიკოსი, როგორც ჩანს ტექნიკური პრობლემაა, ჩვენ შევეცდებით მასთან დაკავშირებას. ჩვენი ბოლო სტუმარი იქნება გია ხუხაშვილი, რომელთან ერთადაც ვიმსჯელებთ სწორედ აი ამ საკითხებზე, რომელიც ეხება ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებას, დემოკრატიზაციის პრობლემას და როგორც ჩანს ევროპარლამენტარების წელიდან და აქ არ არის ერთი მიმართულება ევროპარლამენტში მყოფი ყველა მიმართულების წარმომადგენელი არ აწერს ამ წერილს ხარს, 11 ხელმოწერა, სადაც ისინი სწორედ აი ამ 91 წლის შემდეგ გამოვლენენ ყველაზე მძიმე პრობლემაზე საუბრობენ, სადაც საუბარია ხელისუფლების მხრიდან საჯარო მოხელეებზე განხორციელებულ ზეწოლაზე, მათ მიმართ მუქარაზე, რათა არჩევნებში მათი ხმები იყოს ხელისუფლების სასარგებლოდ გამოყენებული, ია კერზაიას საქმეა მოხსენიებული, რაც ძალიან მძიმე ბრალდება ხელისუფლების მიმართ. პირდაპირ ზეწოლას შეეწირა ეს ადამიანი, ეს ვიცით ყველამ, საქართველოში ყველასთვის ცნობილია და შემდეგი საკითხი, როდესაც ხდებოდა ამომრჩევლების მოსყიდვა, ყველაზე პრობლემატური, ჩვენ არაერთი გადაცემაზე გვისაუბრია ამ საკითხზე და პრობლემატური იყო, რა თქმა უნდა, როდესაც მასობრივი მოსყიდვა განხორციელდა ხელისუფლების მხრიდან, მაშინვე სპეციალისტების არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან შეფასდა ეს საკითხი, როგორც ძალიან მძიმე პრობლემად, რაც ნიშნავდა მოსახლეობის მოსყიდვას საარჩევნოდ, ცხადი ეწინააღმდეგება დემოკრატიის მთავარ პრინციპებს, პრობლემებს და ერთი ძალის მიერ ერთი პარტიის ხელში ძალაუფლების თავმოყრას. ოპოზიციასთან დიალოგი სწორედ ამ კონტექსტით არის ნახსენები და რაც მთავარია პარლამენტში იმ სისტემაზე გადასვლას, რასაც დიდი ხანია ითხოვს ქართული საზოგადოება, ოპოზიციები გაერთიანდნენ ამ საკითხთან დაკავშირებით. მოვისმენთ მამუკა კაციტაძის შეფასება და განცხადებები, არაერთხელ გვისაუბრია ჩვენ ამ საკითხზე, თუმცა ჯერჯერობით ხელისუფლების მხრიდან არის მხოლოდ ის პასუხი, რომ ისინი მათ ეს საკითხი ვენეციის კომისიასთან ჰქონდათ შეთანხმებული, სოფოკლედემ გააკეთა ეს განცხადება, სხვა პასუხი არ მოგვისმენია ჯერჯერობით. თუმცა საინტერესო რა, ვენეციის კომისიაში სწორედ პრობლემატური იყო აი ამ საკითხის ამოქმედების თარიღი და მათ ისინი ამბობდნენ იმას, რომ სჯობდა ახლავე ამოქმედებულიყო და ისინი არ იყო მათი დადასტურება იმისა, რომ კარგია, როდესაც 2024-ში ამოქმედდება და არა 2020-ში. თუმცა ეს არის მაინც პრობლემის ერთი მხარე და არ არის დანარჩენი პრობლემები წინ წამო წეული, თუმცა ამ წერილებში არის საუბარი იმაზე, რაც იყო, რაც ხელისუფლების მხრიდან განხორციელებულ ზეწოლას ეხებოდა. ასე რომ ხელისუფლების მხრიდან კონკრეტული პასუხი არ არის, თუმცა იმედია მოვისმენთ ამ პასუხს შემდეგ გადაცემებში, მაინც შეგვეძლება ხელისუფლები, რას აპირებს ხელისუფლება ამაზე მსჯელობა. დღეს ჯერჯერობით არ არის ფაქტობრივად ის, რომ ფიქრობს ევროპარლამენტარების არა მძიმე შენიშვნების გათვალისწინებას. ნახოთ, დღეს ჩვენი გადაცემა ამით ამოიწა, გია ხუხაშვილი უნდა შემოერთებოდა ჩვენს გადაცემას და მასთან ერთად გვემსჯელა, თუმცა ტექნიკურად ვერ ხერხდება მასთან დაკავშირება, შემდეგ გადაცემა ში გვექნება ამის საშუალება. დღეს ჩვენი გადაცემა ამით დასრულდა. ჩანაწერი, ვინც პირდაპირ ეთერში ვერ მოგვისმინეთ, შეგიძლიათ ნახოთ ფეისბუქის ჩვენს გვერდზე, ქართული ასოებით პატარა პოლიტიკა, და პირველი რადიოს ვებ გვერდზე. ნახვავდის პარასკევს, ჩოკლავ შევხვდებით ერთმანეთს. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა.